Ajaris finanse da ekonomik isamen istros in maştaburi sa protesto akciye gaymerte sahamsi postahmare bas. İpotekuri ses xabisim kona mukala kebi odzdeme xute batalyonis teritoriyaze. Betis kuchasa da kobuleci tavus plebis kuchaze. Tweetne burat şesahle bule bit xodnen. Mukala kebi tweetne burat zaka bul teritoriyaze energo mumarage biz uzun opes da energo kompaniyastan şu an dgamlo bas. İpotekuri ses xabisim kona mukala kebi ki dabal procenti enda grzel vadiyan ses xabsit xodnen. Sa protesto akciye şimonet ilebma mati interese biz dasa çalad adkatsiyeni çukup შექმნა გადაწყვეტეს, რომელიც მთავრობასთან მოლაპარაკებას დაესწრო. შეხვედრის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო მოსახლეობას ენერგოპრო ჯორჯიასთან უშუამდგომლებს. აქციასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ. და მე ვიცი რომ თქვენს გარდა ერთი წელია ვართ უკვე შესახლებული ტბეთის თორმეტში. ერთი წლის განმავლობაში ბეუჯერ დაუწერეთ განცხადება ბალაძესთან თავრობაშიც არანაირი პასუხი. მარტო ერთი პასუხია იაფის სახლი, ამ იაფის სახლიც არ არის. ჩვენ ახლა ვართ, იმიტომ მოსული და გაშეკრებილი ვარ, ჩაგვითონ შუქი. ბავშვი მეტი პირადად ყავს გულით მანკე დაავადებული, ახლა ფიქტუებით მიწევს სავათო ბავშვაში და უშინაც ბავშვმა, ერთი ბავშვი არის, უშიკობის გამო დაეჭრა. სამი ნაკერი დაადვეს. წინა შემთხვევაში შუქს არ ჩაგვითობენ, მე უკვე გადაწყვეტილი მაქ, აი ხო მეც ავატყვივად თვითონ. ვიტყობ შიმშილობას. დაბავშვენ ესეში მოგცენ, კარგად იგონასი წელი. სახლი დამეწვა, მიმან გამოიწვია სამბავი. Tavuğum hiçlerim varit kağıt biziyada, benim diki kuralı, bin day kuralı, bin rakla bin mehberi yarar. Çalazos mit kuyu, bin mesutlar, çünkü dağpuru bir ortam, gecikmek yok ne bana, kolaz davet kamera bodi, direkt gider de kalam o bıko kabul etten, takavşıyla bir dağpuru bana, am dağpuru bas, da pretensiye samastan takavşıyla bir müvüket, şuami martule bir tarmi müvüket, pretensiye zor amden yaksa sana çatırla mı gider de kalam, individual olur mit goma guaps. Та ყველას ვეხმარებით, უწევთ ანგარიშს და შუამდგომლობას ბანკებთან, აღმასრულებლებთან თუ სხვა დაწესებულებებთან.